მოგესალმებით, დღეს გადავიღებ პირველ ვიდეოს, რომელიც იქნება Goat სიმულატორის შესახებ. ამ ვიდეოში გავაკეთებ რამოდენიმე სასაცილო რაღაცას და რავი, ეხა დავიწყებ და იმედია მოგეწონებათ ვიდეო. ხო, ისა დავბოდიალობდი და წავაწყდი ამ სასრიალოს. მოდი, ეს უფრო დიდია და აქ ჩავსრიალდეთ. უი. არა, ნამდვილად სახალისოა, ვერ ვიტყვი ამ თამაშზე, რომ რამე ისეთია მეთქი, ბაგებით და რაღაცეებით არის გატენილი, მაგრამ მაინც პლიუსებიც აქვს ბევრი. ო, მოდი ავიდეთ, აბა აქ რა ხდება ვნახოთ. დროზე, დროზე! მოკლედ როგორც იქნა ამოვედი. აქ ვისხედავ. მოკლედ როგორც ვიცით, ჩვენ ვართ, მე ვარ ბოროტი თხა. ამ ძერს ეხა გადავაგდებ მე. გლემ. <laughs> კაი, კაია. კაი, მოდი სადმე სხვაგან გავისეირნოთ. ხო, დავბოდიალობდი და რას ვხედავ, გაეძრო ჯეტპაკი. ხო, მოკლედ ამ ჯეტპაკით რამოდენიმე რაღაცას შევასრულებ მე <coughs> და დავიწყებ. პირველი ეს არის აქედან იქ შეხტომა. მოდი ეხა ვცდი მე ამას. აი, აუ, ძალიან ცოტა დამაკლდა. მოდი კიდევ ერთხელ ვცდი. ხო, ამოვედი როგორც იქნა. ცოტა წვალება აქ ამოსვლა, მართალი გითხრათ. ყველაზე სამწუხარო ის არის, რომ ჯეტპაკის მართვა არ შეგიძლია. ნუ მაგას არ მნიშვნელობა აქვს. მოდი ეხა ვცადოთ. ვაი, ჯერ არა, ჯერ არა. ეხა იე, შევხვდი. აი შენ. აჰა, კაია. კაია, დასაწყისისთვის არ აღსავს. კაი, ეხა აქედან გავფრინდეთ. უი. აუჩ. აუ, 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 აუ. ხო, კაი. კაი. ხო, მოკლედ ზუსტად აქ ჩამოვარდი და აქედან გამიჩნდა ის იდეა, რომ აქ ხტუნვის შემდეგ შევხტე იქ. ძალიან სულელური იდეაა, არა მგონია გამომივიდეს, მაგრამ ვცდი. ვაი, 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 მე მგონი გამოდის, გამოდის, ვაიმე! კაი, ცოტათი ავცდით. კიდევ ვცდი, კიდევ ვცდი, არა უშავს. ესე იგი, ახლოვდება დრო, ბევრჯერ ვცადე, მაგრამ ეხა უნდა გამომივიდეს. მიდი, მიდი, გთხოვ, გთხოვ, გთხოვ! იეს! მე შევძელი! ქალბატონებო და ბატონებო, მე შევძელი. ეს ჩემთვის ბევრს ნიშნავს. კაი, იქ რაღაც წითელს ვხედავ, მოდი იმაზეც ჩავატარებ ცოტა ექსპერიმენტს. ესე იგი, რა არის ეს? როგორც სხვა გეიმპლეიში მინახავს, აქ უნდა მოვიყვანოთ ხალხი. ესეც მესამე იმედია იმოქმედებს და ეგრე. გამიშვი. ჰა. ო, კიდე. ეს ბოლოა წესით. მიდი რა. მიდი. მიდი რა. მოვედი. როგორც იქნა, აი ეს რო ბოლო არ იყოს, გაუბერავ. მოდი. არა. მოდი აქ. ო, ო, კაია. ჩავატარეთ რიტუალი. კაია. ეხა ეს რაღაცა რაში გამოგვადგება? ესე იგი, ძალიან ძლიერდება ჯეტპაკის სიმძლავრე, ასე ვთქვათ, და რგის დაჭერის შემთხვევაში მე როცა მითამაშია, რაღაც წითელი რაღაცეებია მოკლედ და ხალხს რაღაც ემართება. მოკლედ, ვაი, თავით გავიჭედე. უკაცრავად რა, უკაცრავად. ხო, ამ პატარა სასახლეს წავაწყდი, როგორც შეგნით ვიყავი ადრე, რაღაც კარგი იყო. აი შევიდეთ ვნახოთ ახლა.. 1 2 3, იაი! ვაი. ჯანდაბა. ეს სად მოვხვდი, ოღონდ ვიღაცამ ამიხსენით. ვაიმე. სად ვარ, მიშველეთ? ცუდად აღარ მომიქცევი, ოღონდ აქედან გამომიყვანეთ. აი. ჯანდაბა. ხომ რესპაუნის საშუალებით აქედან მაგ საზიზღრობიდან გამოვედი. მოკლედ, ეხა შევწყვეტ ვიდეოს გადაღებას და შემდეგ ვიდეოში შემოგთავაზებთ სხვადასხვა სასაცილო რაღაცეებს. ვეცდები, რომ სასაცილო იყოს, არ ვიცი რა როგორ გამომდის და თქვენ მირჩიეთ თუ რამე არ მოგწონთ ჩემ ვიდეოებში, დაწერეთ და აუცილებლად ვეცდები გამოვასწორო. ნახვამდის.